Arisamtorob organizatsiam Kalebi mshvidobisa da usaptkhovebistvis Goris mosakhleobasdan shekhvedra gamerta. Shekhvedris lozungi iqo ara omi ara zaladoba. Organizatsiis armamadgenlebis ganskhadebit konfliktebis mogvareba mkholod mshvidobiani gzit aris shesadzlebeli. Kalebi mshvidobisa da usaptkhovebistvis tsavrebma Goris kuchebshi mtsvelobo moatsqes da 2008 tsals daqubulta memoriali qvavilebi chiamkes. Ომი არის ტრაგედია, რომელიც საქართველოს ვერ აიცდინა და ჩვენ და სამწუხარო 2008 წლის ომში დაიღუპენ უდანაშაულო ადამიანები, ბაშკაცები, რომელთა გახსენებას დღევანდელ დღეს ჩვენ ვახერხებთ. ეს არიან ადამიანები, რომლებმაც ჩვენი კეთილდღეობისათვის, ჩვენი მომავალი ბედნიერებისათვის, ჩვენი ქვეყნის ერთიანობისათვის თავი შეწირეთ. ხუთდღიანმა ომმა საზარელი ფაქტი შექმნა საქართველოს ისტორიაში. დაკარგულია 20% ტერიტორიისა და ერთი ნაწილი ჩვენი მოსახლეობისა, ეს საქართველოს ერთი დამხარესაც იქი დამხარეს დარჩა. ორივე მხარეს არის ხვეყლი, ორივე მხარეს საქართველოს შვილები დაიღუპნენ.